ზელდება ჩვენი გადაცემა და როგორც წინა ნაწილში გითხარით, ერთ-ერთ ფილმზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც როგორ ქვია ეკა? სხვა გზა არ დაგვიტოვა ამ ფილმმა, რომ არ გვესაუბრა მაზე, რადგან უკრაინაში საერთაშორისო ფესტივალზე მიიღო ორი მთავარი პრიზი, ერთი არის საუკეთესო რეჟისურისათვის და მეორე არის საუკეთესო ფილმისათვის. 2003-მდე ფილმი იღებდა ამ კონკურსში მონაწილეობას და ჩვენი სტუმრები არიან ადამიანები, რომლებიც შემოქმედებით ჯგუფს წარმოადგენენ. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ იმყოფებით ჩვენთან სტუმრად. რეჟისორი ლაშა მეუნარგია, ასევე პროდიუსერი და მსახიობი ქეთი ხარატიშვილი და მსახიობი გიორგი დევაძე. მოგესალმები. გამარჯობა. პირველ რიგში წარმატებას. ლაშას ვკითხოთ პირველი შეკითხვა, კერძო საუბარს წეღან ამბობდით, რომ ურთულეს პირობებში, ამით ვერ გააკვირებთ, ვერავის ყველა საქართველოში კინოს გადაღება ურთულეს პირობებში უწევს, მაგრამ აი რაღაცა დაგიფასდათ რაგერ დიპლომები პირობები, აი ურთულეს პირობა უკვე პირობა, არა მაგას არანაირი პირობები არ ერქვა, როგორ ჩვენ ვიღეთ. Ну აი სრული საგიჟეთი იყო, აი არ ვიცი, ანუ ძალიან რთული იყო რა, მაგრამ აი რაც უფრო რთულდებოდა, უფრო ბოლოში იყო იქ რო შეეშვი, თქვა განებე თავი რაღაცეები, აი ვერ გადაიღებ ლაშ, გიჟი ხარ, რაღაც მეთქი არა. და აი სტატუსები მიგდებს ხოლმე რაღაც Facebook-ზე, მაგრამ მაინც ამოუთხრი საკუთარ თავს ამხნევებ და ნუ აი რა ვიცი, გიორგი კეთი, მთელი ჯარია რა, ვინც გვერდში მედგა და აი ამათი ძალი ერთობლიობით რაღაცა გამოვიდა და დაფასდა ფილმია, მიდა დავაზუსტო, ხო? და ალბათ ამასაც დეტექტივი. ხო, როდესაც პირველი ფილმია, როდესაც ასეთი ჟანრია და თან აი სირთულეები, ალბათ ეს ყველაფერი რაღაცნაირად კიდე უფრო ემოციური ზისტინაピროგა. მაგარია. კი, ანუ ყოველთვის მომწონდა ესეთი ჟანრი რაღაცა და ესეთი კაი გაგებით ამ ავანტურაზე წავედი, რომ მეთქი უნდა გადავიღო, იმიტომ რომ აი ხა ბავშვობაში რაღაც სახლი ძველუბანში რო იყო რაღაცა, ანუ აი მინდოდა რა რაღაცა და ავტოვარშიმაშვილის სერია რაღაცა მინდოდა, რომ კიდე ყოფილიყო რა, მაგრამ ნუ ძალიან შორს არის იმისგან, რაც ეხლა ვთქვი სახლი ძველუბანში, მაგრამ აი რაღაცა ქართულ მაგრამ ამ ჟანრში მართლა რაღაცა პირველი იყო ეს და ალბათ ამიტომაც გახლავაში პოპულარი სცენარი მქონდა, სულ სხვა რაღაცა ერქვა რა, ანუ ერქვა The Fog, ანუ ბურის და მე გამეორდა ისე, რომ რაღაცა პეპუნა მეუნარგია, იონა მეუნარგია საკ ბურუსი დაწერილი და ეხა მე კიდე ბურუსი და რაღაცა იფიქრენ, რომ მეუნარგები ბურუსი და ვერ ამოდიანო და ბურუსით მოცულები არიან. Ну გარდა იმისა, რომ რაღაცა ის იყო, რომ რაღაც სხვა გზა ქვია ფილმს, ну ჩემ ცხოვრებაშიც ბევრი რაღაცა მოხდა და ну აი სხვა გზა ავირჩიე და სათაურიც გზაც და მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა ჩვენ ცხოვრებაში რა ამ ფილმთან ერთად. კეთი, როგორც პროდიუსერს კითხავთ, ეხა ფილმში მოუკარი თვალი ზურა ორთაბიძე და ვინახე, ზაზა კოლელიშვილი, ნაკა კალატოზიშვილი, გიორგი მახარაძე, არტისტ დუტასხეწაძე არ გვეწერა, თორემ მეთქოდი რეზონასიძე, გიორგი მახარაძე, გიორგი ცალა, ძალიან ბევრი. ჩვენ ეს ფილმი გადავიღეთ მეგობრობით და ერთხელ კიდე დავწმუნდით, რომ შეიძლება ყოველთვის გაკეთება მეგობრობის საშუალებით. გვერდში დაგვიდგნენ ესეთი მსახიობები, ვინც ჩამოთვალეთ, ძალიან დიდი პატივი დაგვდეთ და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო წვლილი ამ ფილმში. თუნდაც რაღაც ნივთი გვათხოვა, თუნდაც რაღაც ლოკაცია დაგვითმო, ყველას უხდი მადლობას. განსაკუთრებით მინდა აი ხმა, ვინც გაგვიკეთა, არის ლაშა ივანიაშვილი და გიორგი კოპალეიშვილი, ვაიმე ბოდიში გიორგი. ანუ ხმა თავიდან ბოლომდე გადავახმოვანეთ ეს ფილმი. მოგვიწია. აუ თქვა, ეგ, აუ რა მოხდა, ეს ფილმი გადავიღეთ, ნუ აი სროლებიც არის, აი ძალიან სიამოვნებს, აი რომ დაждები, არადგები ბოლომდე, აი სულ რაღაცა გაინტერესებს და ნუ მოხდა ეს გადავიღეთ, იქ სროლებია, იქ რაღაცები არის, მოკეთ ხდება, ეხა არ გავთქვა ყველას და ხონდა ხმა დავკარგეთ. საერთოდ ხმა აღარ გვაქვს ფილმის და თავიდან ბოლომდე გავახმოვანეთ. ელვის შეკრა, საფერფლის დადება, ყველაფერი, აი ყველანაირი შრიალი თუ რამე არის, ფაციფუცი, ყველაფერი თავიდან გავახმოვანეთ და ესეც ამ ფილმს რაღაცნაირ სიღრმეს აძლევს. სიღრმეს აძლევს. აბა, ამასაც თუ გადავახავენო. სიკაც მათ შეგვექმნეს ფილმის საუნდი. ანუ ხო, საუნდ დიზაინში დავეხმარო, მაგრამ გვაქვს
Giga Agladze, Danino Haradze, Simre, Ozuel, Basho, Bashimonson, that's Basho Baz, that's all about the Sarah Smaga, Noizan Monsonda, Ragazza Ihois, Otmosdati and Ebis, Ragazza Patara Sena Sawit, Makiga, Tabuta, Ikmindo, that's a less than Nino Haradze, Surek, I'll make Nino a simple Raminda, Nino, okay, Ragaz Giga, than Giga Sansuit, no, no, Ketiz Maki, the Arachole, Brivimuk Argadasul, you don't have a single reps. Ketiz Miss and David Harakishulis, Simre Bisma Gamok, and every other Zaris, the same as Adelus, a seat post. But on Gergi, but 20 personages Xararis, so Pimchi, Swazas, I interested. Moglet, Shower to be Ketim, Tower Ratsquaro, Megubrobas, Tasiquarus, Tedamizase, Alternative Arabs, Soret Am Ori, Sautsari Twisabis. Shedegia is Rats Mukta, Chens Tapsro, it Gavorieta steps meticelli, the woods but Ragazza Kerchi, Gasus Albatese, Lacheldam Torebuli, or the Tamasho did Medalasha, Ixhevti Gavitsanit, the Ragazza, or at a school metis bolus damped of the Kerchi, the Damirek, Alashamro Georgi, Max Senari, Squagza, Ragazza SS, Momi Ragazza Minda, Ro, Itamasho Mamis Rolim, Tawari Roli, Armax Puli, Armax Camera, Armax Camera, Is Camera, Is Camera, Rats Academiur, Gamartul, Sulmetrajem, Katropim Chilima, Ragazza. Gwerchunda, Damit Gedda, Mere, Ragazza Shevik Rivet, and then Sule Ligier, I Samsukarut Kagzil, the Samit Sadinik, I Sishen. Ram Sirtules Armored can spill Miss Gadareba, or the Sats Shaylabo, the Spin Dantore Bulio, Otstad, Gadasare Treshi, Gagwitz Ella Summits and its Homagam Shekomakan is Tarebastal. Ho, Summits and its Adi, Magram, I Sikwarulit, Gwerchit Gomit, Arvitz, Adamian beside Chahut, I am Sautsari, Sautsari Rakatsa Miss Armoik, my Gadasare Moedan Zertebo, the Sassauli, Ertmanet is Gwerchit Goma, Uhwela. Mi vjet eshendegi rat stad garom soplios soplio dan chasuli ano segi ormot da sakat orasim khat uli filmi chavi da khat uli filmi chveli konkurenti ik mult filmi dam italian beri nominacija iko orasim khat uli filmi chavi da orasidan aircha ormot da ati sauketeso da ormot da ati sauketeso dan gadavi da khuti sauketeso dan Gamots had this rock Grand Prix, Georgian film, Gruzinski film, Squad, that guy Shedegi. I am a Sulan is the Gigi's guy. Shedegi, Rats Moitana. I chose the Ganvitari Bully Ramkri, Film shida ay araperi ro argaus. Araperi araperi ro argaus. Dat ga ishedegi rat dat ga esari ay arshemiz ne ro artko esari chovle bri khuti sas. Kana bzobs filmi akla sapesti valot chovre bas. Aris aban gachra ragat sekari kide va khali va khali shesat bzobs. Aris asulim taro shemot gomaze guinda premiera. Там საერთოდ არ უნდა იყოს ქვეყანაში კინოთეატრებში ნაჩვენები რომ ისე თავის კრიტერიუმები აქვს რომ ისე არ მიიღებს კინოფესტივალი და ამიტომ ამ დროს მოვიგებთ ჩვენ და ისედაც ვერაფერს ვერ აჩვენებენ პანდემიის გამო წარმატებები უნდა გისურვოთ დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენ დიდი მადლობა თქვენ და ენთუზიაზმი ყოველთვის რაღაც შედეგებამდე შედეგამდე მიდის ხოლმე და აი ამას გისურვებთ თუნდაც მეტი დაფასებით და მეტი შემოსავლით და უკეთესი პირობები. მადლობა სიყვარულისთვის, ყურადღებისთვის, გარჩი დგომისთვის და პრემიერას დაპატიჟებული.